ეუთო სადამკვირვებლო მისია საბოლოო დასკვნას 2 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნების მეორე დღეს გააკეთებს. ამ ეტაპზე ეუთო ინფორმაციის მოძიებისა და შეგროვების პროცესშია. დამკვირვებლები ინფორმაციას აგროვებენ ოპოზიციური და სახელისუფლებო პარტიებიდან გროვდება და ჯამდება ინფორმაცია ქართულ მედიაში არსებული მდგომარეობის შესახებ. დელეგაციის წევრები ამ ეტაპზე უკომენტარო ტოვებენ მმართველი პარტიისა და ოპოზიციის ლიდერებთან შეხვედრის დეტალებს და მხოლოდ იმ განცხადებით შემოიფარგლებიან, რომ ეს კონსტრუქციული თანამშრომლობის დასაწყისია. მეცხრეხის ექსკლუზივი ნახეთ მომდევნო გამოშვებებში ფრცლად. Yes, I met yesterday both. უშინ მართველ პარტიას და ოპოზიციურ კოალიციას შეხვდი. ეს არის ჩვენ შორის კონსტრუქციული თანამშრომლობის დასაწყისი. რამდენიმე დღეა თბილისში ვართ და წინასწარ არაფრის შეფასება შეგვიძლია. კონკრეტულ შეფასებას 2 ოქტომბერს გავაკეთებთ. რაც შეეხება ჯარიმებს, ჩვენ გვსმენია ამ ფაქტების შესახებ, მაგრამ საჭიროა მეტი მტკიცებულებები, რის საფუძველზეც დასკვნას გამოვიდანთ. მედიაში არსებულ მდგომარეობაზე ინფორმაციას ყველა წყაროდან ვაგროვებთ და დასკვნა არჩევნების შემდეგ გამოქვეყნდება.